ოკეი, მოგესალმები. მე ვარ ნიკა, ჩემ სასცენო სახელი არის Wayward Atom. დღეს ვისაუბრებთ ტექნოზე. რაღაცებს გავაკეთებთ. სანამ დავიწყებ, ხო, რომ გამოიწერო ჩემი არხი, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არხი გაიზარდოს ჩემთვის და ალბათ შენთვისაც თუ ამ ვიდეოებს უყურებ. ხო, თუ კერძო გაკვეთილები გინდო მაბელტონი შეგიძლია მომწერო Instagram-ზე აღწერაში დავტოვებ ლინკს და რავი, შეგვიძლია გავქანდეთ დავუკრათ. რაღაცები ვიმუზიციროთ. მოდი მოусმინეთ ჯერ, სანამ დავიწყებთ რაღაცებს კეთებას, მიახლოებით რა გამოგვივა რა. საშინელი დროპი გავაკეთე. არა, ნუ რა მნიშვნელობა აქვს. ხო, ოკეი, ოთხი ინსტრუმენტი გვაქვს, კი ხუთი ინსტრუმენტი გვაქვს და ამ ხუთივეს ავაწყობთ ეხლა ნულიდან, ეხლა იგივე არ გამოვა თავისთავად, მაგრამ ვცადოთ მაინც და ყველაფერს ვიწყებთ აი ამ სემპლით. ეგეთი პატარა სემპლი არის. შენ შეგიძლია ნებისმიერი პერკუსია აიღო, აი რომელიც შენ გაგისწორდება, პერკუსიული ინსტრუმენტი ნებისმიერი რომელიც გინდა შეგიძლია გამოიყენო. იმიტომ რომ ისე დავჩეხავთ ეხლა ამ ხმას, რომ აი ისე ვერ იცნობ საერთოდ. და დავიწყებთ გრანულატორით ყველაფერს. გრანულატორი თუ არ იცი, ვიდეოებში მაქვს გაკეთებული გრანულატორის ის პატარა რივიუსავით და გადადი უყურე, სხვა მიდევს. და ნუ ჩავაგდებთ ახლა აუდიოს, პროსტო დავუკრავ რომ ნახო როგორი არის. აიცა. ხო, აი ესე იყოს, მშვენიერი არის. ოკეი. და მე-16 ჩაუწეროთ, რომ დათრიგერდეს ეს აუდიო. აუ, კი, რაღაცა ზუსტად გავავლე. ხო, აი ესე. ოკეი. და ეხლა პროსტო მოусმინოთ, ამას გავთიშავ, ეხლა ეს აღარ გვჭირდება ეს აუდიო და მოусმინოთ. ეგეთი ციგიჟერი ჯერი. და რასაც ვიზამთ, გამოვიყენებთ expression control ეგეთ device, რომელიც ყოველ შესულ ტრიგერზე, ეხლა ჩვენ რენდომს რადგან ავირჩევთ, დაარენდომებთ პარამეტრებს. ჩათვალე რუხი ლალხელია, რომელიც ატრიარებს აი ამ ნობებს აქ რა. ხო და მივაბათ ეხლა ყველა პარამეტრს mappings გავუკეთებ, grain დავმეფოთ. აი. ხო, ოღონდ ძალიან ხო, ესე. იგივე დავმეფოთ file position და იაროს აქეთ-იქეთ, აი. გადასწერევი არის. და დავმეფოთ რენდომად ასევე, რენდომულად spray. მაგრამ ცოტა ნაკლები იმით, ძალიანაც რო დიდი spray არ გვინდა. მშვენიერი არის. ეხლა შექმნი აუდიო ტრეკს და გადავწერ აქ რაც ხდება, უბრალოდ აუდიო ჩავიწერე, ესე ვეტყვი, audio from-ში ავირჩევ ამ არხს, გრანულატორს და რეკორდს მივცემ უბრალოდ და გადავწერ, ხო? სულ რენდომი ხდება ხა აქ, რენდომული რაღაცები ხდება. მაგრამ ამას ტექსტურებად გამოვიყენებთ მერე რა. ნუ იყოს ახ საკმარისი არის, ამაზე დიდი მაინც არ გვჭირდება. და პრინციპში ამ გრანულატორს უკვე წავშლი, არაფერი არ მჭირდება ეს გრანულატორი. წავშლით გო. და ამ აუდიოს წავიყვან სიმპლერში. სიმპლერი არის მარტივი სემპლერი. მართლა ეგრე არის. და ავირჩევ slice mode. იყოს კაი, რადგან ეს გააკეთა იყოს ამდენი, ამაზე მეტი არ გვჭირდება და რამდენი არის? ეხლა როგორ არის ხო, რაღაც თითო ნოტი, თითო ეხლა ვთქვათ დოს ვიღებ, უკრავს ამ slice-ს, რეს ვიღებ, ეს slice იკრება, მი, ეს slice და ესე შემდეგ. ოკეი, და წავედით ეხლა ეგეთი რაც გავაკეთოთ, ავიღებ აი ამას. ესეთი A I C D ეგეთი სიკვენსერი არის, ნებისმიერი სიკვენსერი შეგიძლია გამოიყენო, რომელიც გაგიხარდება რა. აი ახლა length მივცემ ვთქვათ, ცოტა 30 იყოს, რავი, პირობით და დავაგენერიროთ ეს ნოტები, ხა რაც დაიკრება და ვნახოთ აბა. კაია. კაია, თან რაღაც ის რეპეტიტიული მომენტი რო აქვს, ეგ მომწონს თან. ოკეი, იყოს ესე, ეხლა შევხედავ აქ რა მაქვს გამოყენებული, რომ გავიმისქნეთ. ოკეი, Redux-ი, phaser-ი, კომპრესორი, echo. კაი. კაი, ეს აუდიოს პრინციპში აღარაფერი აღარ მჭირდება. იმას ვქნათ, რა ქვია, გავუყვეთ ხო? ეს ამას ჩავხურამ, ისიც, ანუ ხო ხვდები ეხლა generates რო დავაჭირე და გენერირა რენდომად რაღაც პატერნი, სიკვენსი, რომელიც ახლა ამ ნოტებს უკრავს და ეს ნოტები აი ამ პატარა სემპლების სლაისებს უკრავს რა. ეგრე გამოვიდა ეს ყველაფერი. <laughs> ხო და ეხლა გვინდა Redux, სად არის ეგ Redux-ი? Redux-ი აი ნახე როგორ ტიპი sounds აფუჭებს რა. მაგრამ აი ეგ რო იყოს ნორმალური არის და მოდი envelope-იც envelope MIDI და მივაბათ ხო, პარამეტრს მოვზემნით, სადაც აი ვთქვათ ყურით უსმენ და თან ვამოძრავებ პარამეტრებს. დიდად ახლა ვერ ხვდები ვერც მე ამის ლოგიკას, მაგრამ კაი, იყოს ეგრე. ეხლა phaser-ი ავიღოთ. Phaser flanger და იგივე პრინციპი. უფ, აუ ძალიან მომწონს ეს როგორც მუშაობს რა. უფ, და სტერეოში ძალიან კარგად გაშალა. შემიძლია ავაჩქარო, ხო? მაგრამ ის მომწონს ნელა რო დადის რა. სტერეო ფილდში როგორც დადის, ასწორებს. და echo დავადოთ, ეგეთი delay არის. და მოვუსმინოთ ჯერ რა სიზამს. ან მოდი ჯერ OTT დავადოთ. შენი უკვე იცი ალბათ ლეგენდების თანახმად, რომ OTT სახეს აძრობს. უფ. უფ. უფ, იყოს ეს მშვენიერი არის. High pass ცოტა გავზრდი, რომ ეს დაბლები არ მინდა ბევრი. Left და right-ს გამოვურთავ sync-ს და ვთქვათ იყოს მეოთხედი, მარცხნივ მერვედი და უფრო ესეთი დინამიური სვლა ექნება რა. და აი ხა მე მინდა ეგეთი რაღაცა, რომ რენდომულად გავაკეთოთ, რენდომი მოვიტანოთ. სად არის? არა, ეს რენდომი არა. აა, ალბათ ისევ expression control-ის მოტანა მომიწევს, ხო? აა და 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 კაი, იყოს როგორც არის. ხო, ოკეი. კიდე რა შეგვიძლია, რას შეგვიძლია რომ ვეთამაშოთ? იყოს პრინციპში რა, როგორც არის. ხო, იყოს როგორც არის და glue კომპრესორი დავადოთ, რო ცოტა შევქროთ საუნდი. კიდე რატო არ ვიცი კომპრესორი, მაგრამ იყოს. ოკეი, ეგეთი ტექსტურა გვაქვს ხა რა. თითქოს ჯერ არაფერი ისეთი რა სიგიჟე გავაკეთეთ, მაგრამ ეხა ყველაფერი ნელ-ნელა თავის ადგილას გამოშა. ეს არის კაი, რაღაც ტექსტურა დავარქვათ. კაი, ქიქი წამოვიყვანოთ. ხა მე ავიღებ DS Kicks მოდულს, შენ შეგიძლია რავი სემპლიც აიღო, რავი როგორ რაც გაგიხარდება. ეგ გავაკეთოთ four on the floor და მაგ პირდაპირ მოვუსმინოთ. კაია ძალიან. ხა კიკს ვეთამაშოთ ცოტა ხანი, ცოტა დრაივი მივცეთ. იყოს აქ პარამეტრი მომწონს. Decay-ც ნორმალური არის, pitch-ი დავწიოთ, ოღონდ ან იყოს ფა, მოდი ფა იყოს. ან იყოს რე და აქაც რე ავიღოთ. ოკეი, ეხლა ნახე რა ხდება რა. ვთქვათ მინდა რომ ცოტა ის rumble მივცე ამ kicks და ავიღებ hybrid reverbs, ხო, და დავადებ და აი რა მოხდება ერთი ნახე პირველ რიგში. აი 50 50-ზე არის რა. ქიქის ფანჯში იკარგება, როცა ესე პირდაპირ ქიქისად დაიკარგა რა. არ და ეს თვითონ ის სივრცე მინდა პირობითად ეხლა რომ მქონდეს, რასაც ვიზამალ, დავკრუბავ, Ctrl G არის და აი ამ იმაში გავაკეთებ duplicates, ანუ ეხლა ეს მექნება ორი ქიქი მექნება, აქ სუფთა ქიქი მექნება და აქ დავადებ reverbs უკვე ამ ქიქს რა. და ეხლა მექნება ეს სუფთა ქიქი აქ. და აქ მექნება დავაწერ თან ხო reverb. აქ მექნება რევერბიანი ქიქი და ანუ დრაივებიც ბოლომდე მივცემ. აქ მაქვს მარტო რევერბი, აქ მაქვს მარტო ქიქი და ერთად ხო, ოღონდ ჯერ საშინელება არის, მაგრამ ნიჩივო. აი made for drums, ეს convolution reverb-ის ის არის, რა ქვია, იმპულსები. და kick verbs ავიღებ და მოვუსმინოთ აბა. უფ. უფ, უფ, პარალელში იყოს ჯობია. Nice, nice. Nice, nice. და pre-delay-ს ჩაურთავ 2/16, რაც 1/8 არის, ხო? ანუ და გამოდის, რომ ეს ცოტა rumble მივეცით და ასწორებს. აბა აქ იქნებ სხვა ის ვსადოთ რაღაცა. ხო, ვაუ. ცოტა მოძრაობაც მიცა რა. ვა, ცოტა პოლირითმული მოძრაობა მიცა თუ გესმის, არ ვიცი აქ. კაი არის. იგივე გავაკეთოთ hi-hat-ზე, hi-hat-ზეც ავიღებ იმას, რა ქვია. მოდულს და ხო რა, ტექნოს რატომ გავაკეთებთ, ის გავაკეთეთ. და მოდი ერთხელ მოვუსმინოთ. აჰა, ოკეი. დიქეის დავუხურო ცოტათი, ცოტათი ძალიან. და მოდი ერთ წუთი სანამ იმას გავაკეთებ, ცოტა ის რო ქონდეს რაღაც ხალისი რო ქონდეს, ერთი სულ ეს ლუპი რო არ იყოს, randoms ავიღებ აქ, მივაბამ ამ decay-ს და ესე რენდომულად უკვე ძალიან პატარა პროცენტით რა. აი ხან ცოტა გაიხსნება, ხან ცოტა ჩაიკეტება, ეგრე იყოს რა, საკაიფო არის ესე ძალიან. ოკეი, ოკეი. ეხლა იგივე რაღაცა, რაც წინაზეც გავაკეთეთ, ისე გავდუბლავ ამას. ორი ის მექნება და აქეთ უკვე სხვანაირად იმას ვიზამ დავამუშავებ რა, hybrid reverb-ს დავადებ ისევ. პირობითად ეხლა უკვე ავიღებ, ვთქვათ, აი ტექსტურები გავაკეთოთ რაღაც და ვთქვათ paper, რა. კაი არის ძალიან. აჰა, ოკეი, მოდი, მოვძებნოთ, კარგად. მოდი ერთ წუთი მარტო ტექსტურას ვუსმინოთ ჯერ. ხო, აი ესე. აქაც დავაგვიანებინოთ და ეგეთი რაღაც გავაკეთოთ ეხლა რა, snake-ის sequencer-ი ავიღოთ და იმას ვქონათ, რა ქვია. ეხლა თან მე-16-ები დააკვრევინა, რაც კარგი არის. და მეორე მინდა რომ დავმეფო drive-ეთი რა. და დავმეფე. და ნახე ხა სადაც აი ამ დიდ ციფრებზე ხო იხსნება ეს ისა რა ქვია drive-ეთი და პრინციპში მე მოვიფიქრო როგორც მინდა რომ გავხსნა, აბა ეს წუთი. ან კაი დავარენდერებ. ესე იყოს რა. ან იყოს როგორც არის. ან ხო ხან იხსნება, ხან არ იხსნება და მოდი feedback-ს ცოტა მივცემ და ეხლა კონტექსტში მოვისმინოთ, ნახე. Nice boy, nice. კაი გამოდის. ხო, თან ეხლა ისა რომ აღარ არის ეგეთი პროგნოზირებადი ეს hi-hat-ი და ასწორებს. ეხლა ამ იმას დავაკოპირებ და აქეთ გავაკეთებ რაღაც ახალ ინსტრუმენტს, corpus დავარქვე და რატომაც მივხვდები და ავიღებ audio effect corpus. Where are you corpus? და ეხლა რაც მოხდება არის რომ ნახე ეხლა ამ არხზე რაც ხდება ხო, ნუ დავაკოპირეთ და აქეთ მაქვს. ამ არხზე პრინციპში კორპუსს თუ არ ჩავთავ არის ისევ ეს ტექსტურები რა, მაგრამ კორპუსს ჩავთავ ნახე ნოტი მეჩიტება უკვე რა, ჩვენ ვართ რეში ხო? მოდი იყოს რე და აბა snake-ი მივაბათ მაგას. ხო, პრინციპში რე რაღატო ავიღე არ ვიცი, იმიტომ რომ მაინც და იმას იზამს, დააშტერებს ეს სიკვენსი. დავარენდომოთ და მივაბათ, აბა. ხო, არა, ეს ძალიან სიგიჟე არის. ოკეი. ხო. არა, ეს სურე რო არის, ეგ არ მომწონს რა, ამიტომ რაღაცა უნდა მოვიფიქროთ. მაგალითად იყოს ეს Snake. მაგრამ ძალიან იმშვება ეს Snake რა. იდეა მაქვს, მე გავაკეთებ ჩემით, ხო, მართალი არის. დავარენდომებ, ხო, ნუ ამას ჩავკეტავ ყველას. და იქნება ρε და სადაც მომინდება იქ გავუხსნი რაღაც ნოტს რა. ეხა მივაბათ, აი ნოლები იქნება ეხა და მივაბათ მეფი აი tune-ზე გავაკეთოთ. მაგრამ ნოლზე ჩამოიყვანა ამან? ოკეი. ხო. კაი, note, ეს მინდა რა ქვია. Note length. და უფრო პატარა ნოტები მინდა რა ძალიან. ხო. აი რას გაკეთებს? მაგრამ რომელზე აქ არის, აქ დავამეფეთ? ხო, სადაც არის. ეს მუშაობს როგორც რენე 2 დაახლოებით. უფ. უფ, yeah boy. ხო, ნუ ჯოჯოხეთი არის იმ მხრივ, რომ ეხლა ქაოსი არის მიქსში, მაგრამ ნუ არა უშავს რა. აი ეს ჰაი-ჰეტზე დავდე, ხო, ქორპუსზე მინდოდა. ცოტა ხო, ესე იყოს, ოკეი. შეიძლება სხვა ალგორითმებიც და აბა მემბრანა. ეს ვაფშე არ მესმის. არა, ეს ისულელი არის. ძალიან ქაოსი კი არის მიქსში, მაგრამ აუ გეიტს დავდებ, რომ აი ძალიან ბევრი ის მიდის, რა ქვია. კაი, ეგ არის და მოდი რაღაცები კიდე მივამატოთ, აბა. ოპერატორი ავიღოთ. ეს ოპერატორი არის ძალიან საყვარელი. ეგეთი არის. მაგრამ snakes თუ დაუმაგრებ, საერთოდ აღარ იქნება საყვარელი, იქნება გიჟი მოდულარი. ნა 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 ნა. რებს დავაჭირე ღმერთო. Fixed random. და რაღაც სხვა. ეგრე. ესე იყოს რა. მაგრამ ეხლა რაც გავაკეთებ, არის რომ რაღაც აი რაიდის იმას ჩავსვამ, რა ქვია samples. აი ამაში. და არაფერი არ ქონდა შედეგი? აჰა, ოკეი. კაი, one shot-ის იყოს ეს. ხო, მაგარი სტრანი რაღაცები გავაკეთე, მაგრამ არა უშავს, გამოვსწორდებით. ხო, ნუ ეხლა ბარდაგი არის, მე ვაფშე ასე არ ვარ ტექნოს დაკვრის რა. ხო, ვიღაცა ვინც კარგად იცის დაკვრა, ალბათ კარგად ამიქსავს ამას, ისე რომ აი ეხლა ამდენ რაღაც არ არის საჭირო ერთდროულად. ხო, ეს ძალიან ქაოსია. კაი, მოდი ესე გავაკეთოთ. მაგრამ სხვა იცადოთ აბა. აბა მეორეც დავარენდომოთ. დაიცა. და ყურით მინდა რე ვიპოვო და ვერ ხვდები. მაგრამ აი შეგვიძლია აი იმის ვოლუმი ხო, ალბათ ხვდები რა ხო კაკაფონია გამოდის, ეს არ იყო საჭირო. ოკეი, ჩემი ბატარეა თან ჯდება. კაი, ხო, რავი, პრინციპში ეგ არის რა, ეს ქიქი არის, აქ ძალიან მნიშვნელოვანი ქიქი როგორ კეთდება და კიდე უკეთესადაც შეიძლება, მაგრამ ნუ ეხლა ესე გავაკეთებ და ჰაი-ჰეტის მუღამით ალბათ მივხვდი, რომ რატო აი ეს რატო გავაკეთე, რომ უფრო ცოცხალი იყოს, მაგრამ ეხლა ძალიან ბევრი რაღაც გავაკეთე და ძალიან მძიმე ტექსტი ისეთი გამოვიდა რა. ანუ ესე ძალიან ქაოსი არის, უფრო თაეთ უნდა ყოფილიყო, მაგრამ ნუ ოკეი. სატვენი გამისყიდა. კაი, ისე გავქრი მოკლედ და შეხვედრამდე მადლობა თუ უყურებ ბოლომდე, გამოიწერე ეს არხი, არ დაგავიწყდეს და მომავალ შეხვედრამდე.